საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას ძალიან მძიმე ფინანსური მდგომარეობა გააჩნდა, თუმცა მძიმე კრიზისის მიუხედავად ქვეყნის მთავრობის წევრები ფიქრობდნენ, მნიშვნელოვანი იყო ქართველი ახალგაზრდების სასწავლებლად უცხოეთში გაგზავნა და სწორედ ამ მიზნით სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, იმდროინდელი თბილისის უნივერსიტეტის სტუდენტები შეკრიბეს, კონკურსის წესით შეარჩიეს და გერმანიის, შვეიცარიის, საფრანგეთის, ბელგიის უნივერსიტეტებში გააგზავნეს სასწავლებლად. სწორედ ასე აღმოჩნდა უცხოეთში დავით კაკაბაძე, შალვა ქიქოძე, ლადო გუდიაშვილი, ძმები ნიკურაძეები და ბევრი სხვა ქართველი, რომლებმაც სახელმწიფოს დაფინანსებით მიიღეს განათლება. მნიშვნელოვანი და საინტერესო ინიციატივა იყო ეს ყველაფერი, რადგანაც გაგზავნილ სტუდენტს აუცილებლად მოეთხოვებოდა საქართველოში უკან დაბრუნება და შემდეგ 2 წელი სახელმწიფოს სასარგებლოდ ქვეყანაში მუშაობა. ეს იყო ძალიან ეროვნული, უმნიშვნელოვანესი რეფორმა, რომელიც საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკის მთავრობამ განათლების მიმართულებით განახორციელა.